UX კლავის და დიზაინის კურსი ეფუძნება ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ მიდგომას Design Thinking-ს და მოიცავს პროდუქტის შექმნის ყველა ძირითად ეტაპს. კურსის ფარგლებში სტუდენტებს გავაზიარებთ ჩვენს მიერ დააგროვილ ცოდნას და გამოცდილებას, ასევე დავახმარებით პროდუქტის შექმნაში, საწყისი ეტაპიდან დასრულებამდე. ვიმუშავებთ პროექტზე, რომელიც მოიცავს პროდუქტის შექმნის სრულ ციკლს, მომხმარებლის კვლევიდან პროტოტიპირებამდე და ტესტირებამდე. კურს დამთავრებულებს შეეძლებათ კვლევის ჩატარება პროდუქტის შექმნის სხვადასხვა ეტაპზე შესაბამისი მეთოდოლოგიით, მათ შორის მომხმარებელთა საჭიროებების განსაზღვრა, პროტოტიპის ტესტირება და უკვე გავშვებული პროდუქტის შეფასება. ასევე შეეძლებათ იდეაციის ტექნიკებით გუნდთან ერთად პროდუქტის განსაზღვრა და პროტოტიპის შექმნა. კურსი საინტერესო იქნება UX-ითა და პროდუქტის შექმნით დაინტერესებული ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც სურს რომ გაიღმაოს ცოდნა UX დიზაინისა და კვლევის მიმართულებით. ასეთი ადამიანი შეიძლება იყოს დამწყები UX დიზაინერი, UI დიზაინერი, პროდუქტ ოუნერი, ტესტერი, ბაზრის მკვლევარი და ნებისმიერი ადამიანი, ვინც უშუალოდ არის ჩართული პროდუქტის შექმნაში.